რას მოიმოქმედებდით თუ მონსტრი შემოვიდოდა თქვენს ოთახში ღამით? მე მაგალითად შარვალს ამოვავსებდი ბოლომდე. კაი ხუმრობა იქით იყოს და წარმოდგენა არ მაქვს რას ვიზავდით. თქვენ დამიწერეთ კომენტარებში რას იზავდით. რადგან დღეს უნდა დავარეაქტოთ საშიში ვიდეო, სადაც მონსტრი ძვრება ვიღაცის ოთახში. ზუსტად ამ თემაზე. ამიტომ ტრადიციულად მოიმარჯვეთ პამპერსები და დავიწყოთ ვიდეო. საინტერესო დასაწყისია, ძალიან საინტერესოა. რამდენი ხანია ამ ბიჭების ვიდეო არ დამირეაქტებია და ძალიან გიყვართ ამათი ვიდეოები, ამიტომ დღეს ვარეაქტებთ ახალ ვიდეოს, როგორც იქიდან გამოვიდა. მე არ ვისურვებდი ეს ტიპი რო შემხვედროდა ჩემს ოთახში, რადგან როგორც ვიდეოს დასაწყისში რა აქვს ბიჭო? სამი ფეხი აქვს მას. ნეტა მესამე ფეხი რა არის? რა ჯანდაბა ხდება აქ ბიჭო? ორსულად ვარო. ვისი ბავშვია? მესამე ფეხიანის, რა თქმა უნდა. რა საყვარელი კატაა? აი, ეს ტიპი დარბის, ხო? დიდ ვირთხას გავსო. ჩესტერ, არ შემიძლია არ დაგეთანხმო. ფეხი რანაირად აქვს? რეპოში რომ მოხუცი კაცია, რო აკრაჭუნებს იმას გავს. რა ჯანდაბა ხდება ამ ვიდეოში, ბიჭო? მგონი ერთ-ერთი საუკეთესო ვიდეო გველოდება წინ, ამიტომ ჩაუჯექით უეჭველი. მიალაიქეთ ვიდეო სანამ ბოლომდე გახვალთ. პირველები იყავით. რა ხდება ძმაო? ოკეი, მზად ვართ, წავიდა. იმეილი მიიღეს ბიჭისგან, რომლის საუკეთესო მეგობარიც იყო მაიკი, რომელიც დაიკარგა. და მიტოვებული სახლი აღმოაჩინა რა, შევიდა შუა ტყეში და გაუჩინარდა. მაიკი ძალიან ჭკვიანი მეგობარი გყავს. ყვირილის ხმა ესმოდა სარდაფიდან. აუ, ეგ ბიჭი შეიძლება კიდე იქ იყოს მაიკის მეგობარი. He also sent us this video, which is apparently the last thing Mikey sent him before going inside. ტყეში მიტოვებულ სახლში არ შეხვიდეთ მეგობრებო. იქ რამდენი უბედურება შეიძლება ყოფილიყო დატრიალებული, წარმოდგენაც არ გაქვთ. მე ეგეთი ადგილების არა, ანუ ვერ გეტყვით რომ ეშინია მეთქი, მაგრამ ვერ იდები რა მაინც. მოიცა, მაიკი შევიდა აქ? წადი ძმა რა, ანუ შენი მეგობრის ბედი გინდა გაიზიარო? რას ელოდები? რას გავს ტიპი? მიხვდა რომ უნდა გაქცეულიყო? მაგრამ დაგეცადა, მოვიდა და შეგჭამდა და მერე გადაგეღო. Let's go, მზად ვართ, წავიდა. ღამის 11 საათზე მიდიან მიტოვებულ სახლში, სადაც მოხდა ეგ ყველაფერი. რომლებაც ნახეს ვიდეოები რა ხდებოდა შიგნით. რა თქმა უნდა, ამათმა გადაწყვიტეს, რომ შესულიყვნენ და ენახათ. მომწონს ეს ბიჭები. ჩესტერა და პარკერი, ვინც არ იცით, ბევრი დაკენ კარგავთ ცხოვრებაში. სასტუმროში უნდა დარჩნენ? პირველად ვხედავ ესეთ რაღაცას სხვათა შორის. სულ ეგრევე იმ ადგილას რჩებოდნენ. რავი, ახლაც თუ ეგრე დარჩნენ, საღოლ ძმაო ხელები ამიწევია. ველოდებით, აბა. მოვიდნენ. აბა სახლი მაინტერესებს. ძალიან ლამაზი იქნება, დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა. მაგრამ შუა ტყეში არის? მე მეგონა იმენა სუხეები იქნებოდა გარშემო და შუაში იქნებოდა ეგ სახლი. მაგრამ ჩვეულებრივ ქუჩაზე ყოფილა. უკეთესია. უკეთესია. რადგან მეზობლები დარწმუნებული ვარ, რომც იყვირო არ შემოვლენ საშენად. მაინც აზრი არ აქვს. ოპა, მიადგნენ. აბა ველოდებით. ეხა კარებს არავინ არ გაგიღებთ, ძმაო. აუ, ეს რეკლამები. ოპა, შევიდნენ. დაგეკაკუნებინათ მაინც, იქნებ ვინმე გიღებს კარებს, იქნებ ვიღაცა ცხოვრობს შიგნით, ხო? ლოგიკურია, ხო? იქნებ აწუხებთ. ისე ჩემ სახლში რო ვიღაც შემოვარდეს, მეც იმ მონსტრს დავიმგვანები. რას ქვია დავუკითხავად. ოპა. აჰა, ესეც მესამე ფეხი გაიჩითა. Dude, I think there's a snake in here. ძალიან გველს გავდა უეჭველი. უკვე 12 საათია. ანუ 1 საათით მოშორებით არის თქვენი სახლიდან, არც კი. ოპ, ოპ, ოპ. უფასო საჭმელიო. მე მივიდოდი ძმა, საჭმელი იცი როგორ მიყვარს? იმედია მაკდონალდსი იქნება იქ. იმედია მართლა ამ ხრიკზე არ წამოვიგებით ხაფანგზე. Put a camera over there. კამერებს ამონტაჟებენ ბიჭები. ეს დაკარგული ბავშვები ხო? მაიკის მეგობარიც აქ იქნება, რა თქმა უნდა. სამი ძმა და ერთი მასწავლებელი. რა საშინელებაა, სამი ძმა რო ხარ და სამივე იკარგებით. უფასო საჭმელი, შედი. Free Diamonds რო იწეროს, მე შევარდებოდი ეგრევე. მაკდონალდსი გაიჩიტა მართლა, ბიჭო. ძალიან ღადაობა. ანუ მართლა არ ვიცოდი, პროსტა ვთქვი. Chester, what are you doing? Don't touch that. მიტოვებულ სახლში არ ჭამო მაკდონალდსი. აუ, მაგრამ ძალიან გემრიელად გამოიყურება. ოპა. What are you doing? That thing almost took my arm. ეს ვირთხის ხაფანგი უნდა ყოფილიყო პირიქით და ადამიანი რატო შევიდა? Just get up. Let's go set up the cameras. All right. მეგობრებო, ამასობაში გამოიწერეთ არხი რა, იმიტომ რომ მგონი 80%-ს არა აქვს არხი გამოწერილი და ავდივართ 200,000 გამომწერზე და დამეხმარეთ რა, მიაკლიკეთ მაგ წითელ ღილაკს და ზარის ღილაკიც გაააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები. იმიტომ რომ რაც უფრო მეტი აქტივია, მით უფრო მეტი აქტივი მოდის ჩემგანაც რა. ანალოგიურად. ო, ეს GoPro ხო ვერ ვიშოვე, მეც მინდა ეს GoPro-ები. Let's go in here. მაგარ რაღაცებს გადავიღებთ. აუ, ის მაინტერესებს სარდაფში რო ჩავლენ. იმ ვირთხამ დააფეხ მძიმე ის ქალი ვითომ? იმენა ვირთხი სახლია ძმაო. ვირთხა თუ ზაზუნა? პროსტა აი ესეთ ადგილებს გაკეთება არ უნდა. Dude, I think this is just like an exercise wheel or something. წყალია. Actually been meaning to. მაგით ვალევინებდი ჩემ ზაზუნას. ანუ რა თქმა უნდა ბალონი არ მქონდა მაგ ხელა გაკეთებული, მაგრამ It's pretty cool. I'm gonna put a camera სავო here. ტრიალებს. Okay. აი ეხა ტიპებმა თუ მართლა გადაწყვიტეს რომ აქ დარჩენილიყვნენ და დაიძინათ. იმედი არ მოხდება ეგ. დებილი უნდა იყო. პირდაპირი მნიშვნელობით. Look at this. ჩესტერ. Dude. ყველიც არის მან ძმაო. უფასო მაკდონალდსი, უფასო ყველი. I think there's a tunnel here. იდეალური სახლი. What? Come on. ღმერთო ჩემო. შიგნით შედის? რა შვები ძმა? სად მიხვახავ? ფუფ. Let's go over here. აა, ვეძიდება. ექშენი მინდა ცოტა. Bro, look at that. Happy Land-ი. ბედნიერი Land? სამყარო თუ ლენდ მიწა თუ რაცაა რა. Let's see what's in there. Huh? დავაი, დავაი, შენ მაინტერესებს რა არის. ფეხმძიმე ქალი მაინტერესებს თუ გააჩენს ბავშვს. და ვირთხა იქნება თუ ადამიანი. Do you hear that? It's coming თუ ვირთხამიანი. ვირთხას და ადამიანის ნარევს. ადამ ვირთხა. გავრეკე ძმაო. აქ არიან გამომწვეულები, ხო? ის ტიპები მგონი გაიზარდნენ, სამი ძმა რო იყვნენ. დიდი ტიპები არიან მგონი უკვე. და ეს მასწავლებელი ხო არაა? აა, დაჟე ათრობს რომანტიკულად და მერე თავის გასაკეთებელს აკეთებს. თან იქნებ გადახადო. ოპა! კი, ეგ არის. სამი ძმა და ის მასწავლებელი. მაგრამ ის ქალი არის, მალა. აა, იქ არის. ამდენი ხანია. აქ არის გამომწვეული. ეგ არის მაგის მეგობარი. No, help me, please. You gotta save me. I'm pregnant. I don't want to have his baby. აი ხა გული ამერევა ბრატ. აი ხა გული ამერევა. მოიშორე ძმაო. What are you talking about? Whose baby? ძმაო კი არა და აბორტი გაიკეთე. My family is so worried about me. რამდენი ხანია ნეტა აქა? მაგრამ მუცელი უკვე გაბერილი აქვს, სადაც აიმშობიარებს. ტიპი 9 თვე მინიმუმ აქ იქნებოდა მაინც. Thank God. Yes. Get me out of here. რით იხსნის? რას ჩალიჩობს მა? ხელით ხსნის კლდეს? Please. Let me out. Hold on. I'll be right back. No. Please. იარაღი წამოიღეთ დააჭედე შუბლში. რამდენს წვალობთ ძმაო? არ იციან რა ამ ამერიკელებმა რა. ტუნელები ღამის პირველი საათი. ნახოთ ტუნელებში რას ვიპოვით. ძალიან გევასებათ ხო თქვენ ესეთი ვიდეოები? კაი ხანი მთხოვდით რომ საში რეაქცია გააკეთეო რა. და საშ თამაშებსაც მთხოვთ, ძალიან ბევრ ვიდეოზე მიწერთ კომენტარებს და აუცილებლად იქნება. მალე მოვიხოდები. მადლობა არხის გამოწერისთვის და რას გავს ბიჭო? What is that thing? ტიპი რას გავს? ვარჯიშობს? I don't know. ო, მეძინება. გადათენებული მაქვს და Rat. It sees us. We should leave. ჩემი But what about the people in cages? მოიცა ამან We don't even know what that thing is. იმ გოგოს What's it doing now? ხო ხვდებით? ეგ იყო? გაქრა. რა თქმა უნდა. დაგერხათ. დაგერხათ. I'm getting out of here. აბა კარგად იყავით. We can't leave them. Chester. აჰა, ჩესტერი მოტყდა იმენა, ძმას კიდია, მაგარი კაცია. Chester. აა, გონიათ ესე მარტივად გაგიშვებთ, ეგ ვირთხა? What is it? He's back in his მოეჭველი room. შავკანიანი უნდა იყოს ეგ ვირთხა. დიდი მესამე ფეხი აქვს. Let's just hide somewhere and watch this thing for a bit. Come on. აა, რა კაცები არიან იმენა. ეგ დაინახეს, მაგ ხელა რაღაცა არსება, რომელმაც ქალი დააფეხმძიმა. შეგახსენებთ ვირთხამ. ვიღაცა ბავშვები გამოკეტა. All right, so we're როცა 10 წლის ვიყავიო, მაშინ გამომამწყვდია აქო. Doesn't look like he's doing anything. და ტიპი კიდე ცოცხალია. ანუ რაში გჭირდება ძმაო? თუ საჭმელად გინდა შეჭამდი აქამდე, ხო? და ტელევიზორიც აქ. მიკი და მიკი მაუს უყურებს ან ტომი და ჯერს ალბათ. მაგის საყვარელი ფილმები იქნება. კი არა, მულტფილმები. It's just static. და ეგ ევასება? კაი რემიქსი აქვს. გაგიჟდა, გაგიჟდა. He's moving now. რა არის ბიჭო ეს? რა სიფათი აქვს? He's getting on that wheel thing. ფეხები როგორ აქვს? გული ამერევა ეხა. წარმომიდგენია რა სახება აქვს. Bro, look how it runs. ნახ, შეტრიალებული აქვს ფეხები უკუღმა. ტიპი ცვეთში ვირთხა არის ისე არ ვიცი. რა წყალი მოწყურდა. საჭმელი რო შივა რას ჭამს? შივა რა, შია რას ჭამს ხოლმე? It looks like he's drinking water. გული მერევა, ბიჭო. არ ვიცი რა უნდა ვთქვა, აი რა შეიძლება ამაზე თქვა ადამიანმა? რა რეაქცია უნდა მქონდეს? Look. თქვენ წარმომიდგენია როგორ უყურებთ. შეიძლება ადამიანს ესეთი ვიდეოები გევასებოდა ეს რო იმენა გისწორდებოდეს ისე უყურებდე რა. Let's just wait. ეხლა თქვენ უკან რო აღმოჩნდება. ყველს რომ მოგაჭამთ. ყველი მეთქი, ყველი. ვერ ისვენებს. He's back. რამხელა კბილები აქვს მას? რა შვება? მშობიარობს? I can't watch this anymore. დედალიცაა და მამალიც? I gotta get out of here. Wait. Where are you going? წვადით, ძმაო, მოშორდით აქედან სანამ დრო გაქვთ. რავი, ამ პოლიციას დაურეკეთ არ რაღაცა გამოიყვანონ ის ადამიანები. ვაიმე, სინათლე არა მაქვს ჩართული, ახლა შევხედე. კაი იყოს ესე. უფრო ვაიბი მოაქვს რა იმის საშიში ვიდეოსი. How do I get out of here? ჩესტერმა მიატოვა? ოპა. არა, კაი სახლი არის, ლამაზი სახლია. სადაც არასდროს არ ვიცხოვრებდი. რომც მაჩუქოთ, ნებისმიერს გაჩუქებდით, ვისაც გინდათ. სურვილები გამოჩდით. აი, ეგრე ვერავის ვერ გავიმეტებდი იმენა. რო ვიცოდე ტიპი აქ ცხოვრობს და მაგრამ დავბრიდავდი. ბაზარი არა, დავბრიდავდი, მოვაწყობდი, კაი, შეხურბინას. რა, ახლა რაღა დაინახა. კაი, ყველში მე უცნაურს ვერაფერს ვერ ხედავ. ვირთხა და ევასებ. Great boy? მოიცა, ბავშვობიდანვე ვირთხა იყო ეს? აა, ნახეთ. კაი დიდი იქნება, ეს ერთი 200 წლის იქნება, არა? ნახე როდინდელი ფოტოებია, ცირკშიც იყო ტიპი ალბათ. ვაიმე, რას გავს? ხო, ადამიანი ვირთხაა რა. I think we came in from over there. ვირთხა მანი. კაი, დავიკიდოთ. ვერ მოვუფიქრე სახელი ერთმანეთის შეხამებული. პროსტა ძალიან გამახინჯებულა. ახალგაზრდობაში სიმპო იყო. განათება ხო არ ავანთოთ. ხო, მგონი ესე ჯობია. აბა, აბა. What was that? კიდე რაღაცა არსება? არ გამოვშტერდე. It was probably nothing. ისე ვირთხები დიდხანს ხო არ აი მე რეკლამებმა წაიღო ტვინი. კაი, ვაგრძელებთ. ფუ, ბიჭო, ეს უფრო უარესია. თუ იგივე არის. მაგრამ მგონი სხვა ვიღაცას გავს ეს. What do you want? ოიმე! Chester? ჩემი კაი. ჩავისვრიდი. მოიცა, ეს ვაფშე სხვა ვიღაცას გავს. კამერა სხვანაირია, რეალობა სხვანაირი. ორი არის თუ ერთი არის, ვეღარ გავიგე. აა, ისეც შეიმწყდია გალიაში. სიო, ესეც რო დაიჭიროს პარკერი, დარხეულები აქვთ. მეტ რეაქციებს ვეღარ გადავღებთ მეგობრებო, ორივე თუ დაიჭირო. ნუ ეჭველი იქიდან ატვირთავდნენ YouTube-ზე რა და ამონტაჟებდნენ. Chester! Parker! Let me out! აუ, ამას მაინტერესებს. თუ დაიჭერს. დავიჯერ რომ ისეთი გალიაა, რომ ვერ გლიჯავთ. მე ასე მგონია გავწევთ. Chester! Bro, you gotta get me out of here! You gotta get me out of here! ძალიან სუსტი გალია ჩანს. Bro, you gotta unlock me! You gotta unlock me! Help! მაგრამ ისე არის დამაგრებული. არა მგონია. თან ისაა ჯაჭვებია და კლიტია. What is it? What the fuck ეს რა არის? რა ჯანდაბაა? ხელით რატო ხსნი ესე? კლიტეს რატო ხსნი ესე? გადააგდე კამერა, ჩაარტყი რამე. ნახე, მზადაა უკვე. პარკერ, მგონი შენს დაორსულება მოგიწევს, ძმაო. გააღო? დავაი, გაიქეცით და პოლიციაში დარეკეთ. ან პოლიციაში არა, აი ვირთხებს რო იჭერენ ხოლმე. კატას დაუძახეთ. კატა მიხედავს. ეხლა ყველა თაგვს და ვირთხას ეშინია მგონი კატის, ხო? მაგრამ არა ჯერის. უშე გენაცვალე. საო. Let's go! ო, რას გავს ჩემი? დაიჭირა? აი ხარ მითხრა რომ ჩესტერი დაიჭირა. კიდე კაი. გადარჩა, გადარჩა. ეგ არის, გამოვაღწიე ის. ჩვენ მანქანასთან მივედით და სახლში წავედითო მერე პატრიკს მივწერეთ და ვუთხარით მის მეგობარი შეიძლება იქ ყოფილიყაო. რადგან სხვა ადამიანებიც ვნახეთ გამოწყდეულიო. მაგრამ ბოლო მეილიო რომელიც პატრიკმა გამოგვიგზავნაო, ამბობდა რომ მის თავად მიდიოდა მეგობრის სანახავათო. ის არ იყო დარწმუნებული რომ ჩვენ მოვიდოდითო. მოიცა, ბოლოსში ვერ გავიგე, პატრიკი შეიძლება და ყოფილიყო ის ვირთხა? ვა, დამაფიქრა ცხოვრებას. <laughs> დამიწერეთ კომენტარებში მეგობრებო, თქვენ რას ფიქრობთ ამ ვიდეოზე? მოგეწონათ თუ არა? გადავიღოთ თუ არა შემდეგი რეაქციები საშიში? გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ხილაკი რომ არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები, დალაიქეთ ვიდეო. ერთ-ერთი მგონი ყველაზე მაგარი საშიში ვიდეო იყო ამათ არხზე რაც ვნახე, ძალიან მაგრად იყო გაკეთებული რა. მადლობა რომ ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, ჩვენ კი უკვე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰი, აბა ხო და peace!